მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მითხრა თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ტარო. აი ეს და 78 კარის ტარო. ასე თემაზე და განვიხილავთ, რა გზით მიდიხართ, რას მოგიტანთ ეს გზა. კიდევ რა გზები გაიხსნება თქვენთვის, ფინანსური გზები თუ რაც იქნება სამსახურეობრივი, კარიერაში, ბიზნესი, სხვა ქვეყანაში გამგზავრება. ვნახოთ ერთი, როგორ ჩანს ეს ყველაფერი სხვადასხვა გზები თქვენ ცხოვრებაში. თუ ერთი გზით მიდიხართ და ამ გზაზე რა ხდება, ნახოთ. არსებობს უამრავი ვარიანტები. გზა არის ერთი, მაგრამ ვარიანტები არის ძალიან ძალიან ბევრი, უთვალავი. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ გზაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი, თუ რა გზით მიდიხართ, სად მიყავხართ ამ გზას. თქვენს გადაჩეხვას აპირებს, თუ თქვენს გაბედნიერებას აპირებს. არ გვინდა გადაჩეხვა, გაბედნიერება, ხო? მხოლოდ გაბედნიერება. ბედნიერებაც ახლა რაღაცნაირად შეიძლება გავიგოთ. ყველასთვის სხვადასხვა რაღაცაა ბედნიერება. ზოგისთვის სექსი, ზოგისთვის ფული, ზოგისთვის მოგზაურობა, ზოგისთვის მუშაობა და ასე შემდეგ. ვნახოთ ერთი თქვენთვის, აი ახლა ვინც მიყურებთ, ვისაც გაინტერესებთ, ვისაც გჭირდებათ ეს ინფორმაცია თქვენთვის, რა არის მნიშვნელოვანი. პირველი ვარიანტი, ტარო გაიშლება თქვენთვის სამ ვარიანტად და ჩავუსხდეთ. ნახოთ ერთი რა ხდება პირველ ვარიანტში. რა გსურთ თქვენ, რანაირი ბედნიერება გსურთ და რა გზაზე დგახართ და რა კარი გაიხსნება თქვენთვის. ნახოთ, აი ამ მიმართულებით პირველი ვარიანტი. გზა. პრობლემის გადალახვა და ამ პრობლემის დასრულება. ეს პრობლემა ეხება პიროვნებას, რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან, შეიძლება უკვე გასულიც არის. ამის მერე იწყება, ნახეთ, ამის მერე იწყება თანდათანობით გასუფთავება თქვენი ბიოველის, თქვენი ცხოვრების უარყოფითი ადამიანებისგან და მოდის ინფორმაცია. ინფორმაცია კონკრეტულ პიროვნებაზე, ახალი ნაცნობობა, ახალი ურთიერთობა. აგრეთვე კარიერული წარმატება. კარიერული წარმატება. ამოვიდა შვიდიანის თასები, ოცნება. თქვენი ოცნება არის კარიერის განვითარება, საკუთარი ბიზნესის წამოწყება, თქვენი ოცნება. საკუთარი ბიზნესის წამოწყება. იმისათვის, რომ თქვენს ჩანაფიქრს მიაღწიოთ, აუცილებელია აქტივობა. ამ თქვენს მიზანს აუცილებლად მიაღწევთ იმ შემთხვევაში, თუ იაქტიურებთ, ნაბიჯებს გადადგავთ, იმოქმედებთ, თუ საჭიროა ისწავლით, თუ საჭიროა იშრომებთ ფიზიკურად, მოკლედ რაც არის საჭირო აი ამ თქვენი მიზნის მისაღწევად. ეს ეხება კარიერას. რაც შეეხება ახლა ამ ინფორმაციას, რა არის ეს რა ინფორმაცია? ინფორმაცია, რომელიც მოდის პიროვნებაზე. კი ბატონო, პიროვნებაზე ინფორმაცია. პიროვნებაზე ინფორმაცია და თქვენი შეხვედრა. დღისით, ზისით. ცხრიანის ყვავები. თითქოს დიალოგია მოსაუბრელი თქვენ შორის, იცით? ეს ძველი ნაცნობობაა, მე მგონი. ძველი ურთიერთობის გაგრძელება და დიალოგის გზით გაგრძელება. დიალოგი აუცილებელია თქვენ შორის, იმისათვის, რომ ბოლოს და ბოლოს რაღაცა გაირკვეს. ცხრიანის თასები და აგრეთვე პიროვნების, ასე ვთქვათ, საშუალებით მოდის რაღაცა ინფორმაცია თქვენკენ.
და აი აქედან იწყება რაღაცა სიახლეები. აი ამ პიროვნების ინფორმაცია ძირეულად შეცვლის თქვენ ცხოვრებას. Რა არის, ვინ არის? აბა ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ 78 კარის დასტას. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის? თქვენ თვითონ უშლით ხელს ბედნიერების შემოსვლას. რაღაცას ვერ რისკავთ, რაღაცას ვერ ბედავთ. ორიანის კვერთხები, რატომ იყურებით წარსულში? წარსულში რა დაგჩენიათ ამისთანა, როცა მომავალში ასეთი კარგი რამეები გელოდებათ? ვნახოთ მომავლის კარტი. მომავლის კარტი, ახალი ნაცნობობა. კვერთხების რაინდი ჩანს, კვერთხების რაინდთან შეხვედრა. აი ნახეთ და დიდი სიხარული. ამასთან დაკავშირებით, ახალი ურთიერთობა შეიძლება, ურთიერთობის აღდგენა შეიძლება, შეხვედრა შეიძლება, შერიგება. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. ეს არის თქვენი სურვილის ასრულება დღესდღეობით. ესე იგი, თქვენ გაქვთ ორი სურვილი, ერთი კარიერული და მეორე პირადი საკითხები. პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენკენ, ეს არის კვერთხების რაინდი, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ ინფორმაციით. რაღაცა ინფორმაცია მოაქვს თქვენთვის, რაღაც კარგი ინფორმაცია. მისი სურვილია თქვენთან შეხვედრა. და იცით რა არის, სამყაროს უნდა კიდევაც აი ეს ურთიერთობა. პიროვნება, რომელიც მოდის თქვენთან, მინდა გითხრათ, რომ რაღაც უძნელდება, იცით, უკან დაბრუნება, არ ვიცი, ერიდება თქვენი, თქვენი სხვენია, თვალებში ჩახედვის თუ რაშია საქმე. მაგრამ ეს ადამიანი ბრუნდება, როგორ იცით, თან რაღაცა დაცვა აქვს. თითქოს შეიქმნა მან თავისი რაღაცა დაცვა, რომ დაუშვათ, თუ თქვენ არ მიიღებთ, ან თუ თქვენ ცუდად დახვდებით, ეს პიროვნება, რა თქმა უნდა, ისევ თავის გზას დაადგება, ისევ უკან. მაგრამ აი ამისთვის რაღაცა ფსიქოლოგიურად ემზადება, რომ შეიძლება თქვენ ცუდად დახვდეთ მას. ცოტა იყოს ესეც მზად არის ბრძოლისთვის, რომ მაინც თავისი გაიტანოს თქვენთან. როგორი მოსვლა ეს, იცით, რაღაც თითქოს ულტიმატუმი, თითქოს რაც მას ეკუთვნის, აი იმის სათხოვნელად მოდის. რაც მას ეკუთვნის, მისი რაც არის, აი თქვენ თუ ხართ მისი, ანდა იქ რაც არის, რა ვიცი, როგორ გითხრათ, რაც გეკუთვნით ორივეს ერთად, თითქოს გაყოფა თუ რაც არის რაღაცა. რაღაც თავისას ითხოვს ეს ადამიანი. თქვენ ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი, ძლიერი ქალი. აი ამ ძლიერ ქალთან აქვს საქმე აი ამ რაინდს, რომელიც მოდის თქვენთან. რაინდი, რომელიც დამძიმებული სულით არის, სხვათაშორის. გრძნობები და დიდი სურვილი. ცოტა უკლია ამ პიროვნებას და ლოთობაში გადავა ალბათ მისი ცხოვრება, ალკოჰოლიზმში გადავა. გადასახედია ეს ურთიერთობა, თუ ამ პიროვნებას თქვენს მიმართ აქვს ამხელა გრძნობა. ნუ გადაჩეხავთ ამ, რა ვიცი, თავდავიწყებაში და უბედურებაში, ნუ გადაჩეხავთ და მოусმინეთ, ხო? მოусმინეთ, ნუ მიუხურავთ კარს, იქნებ რისი თქმა სურს. ეს იყო პირველი ვარიანტი, რატომ ამოვიდა ესეთ ინფორმაცია, თქვა ვიღაცა სჭირდებოდა ამ მხრივ დახმარება. მეორე ვარიანტი. რა გზაზე მიდიხართ, რა მოდის ამ გზაზე, რა კარი გაიხსნება თქვენთვის, პირად საკითხებში, კარიერულად თუ სხვა მიმართულებით.
მეორე ვარიანტისთვის არის სასწაულად კარგი ინფორმაცია, რა გზაზედაც გეხართ თქვენ. თითქოს გამგზავრება ჩანს. კი ბატონო, აი გამგზავრება. თქვენს გვერდით ერთგულად დგას მეგობარი. დაოჯახებაც კი ჩანს, დაოჯახება. და ნუ რა თქმა უნდა, ამისანა ბედნიერების ფონზე ხო უარყოფითიც რომ არ გამოჩნდეს, ეს შეუძლებელია. უარყოფითი გამოჩნდა ის, რომ კონკრეტული პიროვნება, რომელიც ჩანს აქ თქვენ ცხოვრებაში, ძალიან მიზანში ყავხართ ამოღებული და რაღაც ინფორმაციას ავრცელებს თქვენზე. უნდა რომ შეგიშალოთ ხელი დაოჯახებაში. გზიდან მოდის ბედნიერება. მეგობარი, ათიანის თასები, სახლი, ფულზე, ოჯახი, გზა, ყვავილები, ნუ რაღაცა ისეთი პიროვნება, რომელიც ეცდება ყველანაირად, რომ თქვენ შეგიშალოთ დაოჯახებაში ხელი. ეს არის მეორე ვარიანტი და მოდით ნახოთ, აბა რა გზა გაიხსნება თქვენთვის, რა კარი გაიხსნება თქვენთვის. ამ ბედნიერებაში ნახოთ ერთი. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, როგორც თქვით, გვერდში გიდგათ თქვენ ერთგული მეგობარი და ეხლა გამოჩნდება, ვინ არის ეს მეგობარი. ერთი წამით, გაცრავად. მეორე ვარიანტისთვის ვაგრძელებთ, რა კარი გაიხსნება თქვენთვის, აი ამ გზაზე. ძალიან დიდი ბედნიერება რო ჩანს. ხომ გითხარით, დაბა ვნახოთ ერთი, რა კარი გაიხსნება. ოფ, ჩქარობს, რაღაცა ჩქარობს. ნახეთ, ქალური ბედნიერება აქ ჩანს, კვერთხების დედოფალი. ქალბატონებო, თქვენ ხართ აქ მეორე ვარიანტში ბედნიერი. ბარაკა, წარმატება, პროფესიული ზრდა, გამართლება ყველა მიმართულებით. აბა ვნახოთ კიდევ, შევხედოთ რა ჩანს. კიდევ რა ბედნიერების კარტი ამოდის, რა ბედნიერების კარტი. ინფორმატორი, რომელიც მოსულია თქვენთან კარზე და რაღაცა კარგი ამბით არის მოსული თანაც. მესამე არკანი. აქ ჩანს რვიანის მონეტები, პიროვნება, რომელსაც ელოდებით, რომელიც ჯიუტობს. პიროვნება, რომელსაც ელოდებით და რომელიც ჯიუტობს. რაღაცნაირად არ მოყვებათ თითქოს თქვენს ნებაზე. მაგრამ თქვენ იმდენად ძლიერი ხართ, აი ეს ყველაფერი ნახეთ დადგება დრო, რომ ეს პიროვნება დაგიჩოქებთ კიდევაც. იმდენად უყვარხართ. აქ ჩანს უკვე თასების დედოფალი. გამარჯვებული, გაცისკროვნებული, ბედნიერებისაგან. ასეთ ინფორმაცია შემოკარგო. მეორე ვარიანტი მოკლედ ქალური ბედნიერების არის. ქალური ბედნიერება აღებს კარს თქვენთან მეორე ვარიანტში. შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ. გადავიდეთ ახლა მესამე ვარიანტზე, ხო? საუბრობთ რაზე, საუბრობთ თუ რა გზით მიდიხართ, საით მიყავხართ ამ გზას და რა კარი გაიხსნება ამ გზაზე თქვენთვის. რა კარი გაიხსნება თქვენთვის ამ გზაზე. მესამე ვარიანტი. არა, ლენორმანი ჯერ. გზა, რომელი გზითაც მიდიხართ. ისევ ამოვიდა ქალბატონი, ძალიან ისეთი ცუდი ენის პატრონი. მამაკაცთან დაკავშირებით ცდილობს ყველაფერს, რომ ჩაშალოს ეს ამბავი. ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. შვიდიანის ხმლები. თქვენ პირდაპირ აი ნერვიულობთ ამ ინფორმაციაზე და რაღაცნაირად გინდათ, რომ გაანეიტრალოთ ეს, იმიტომ რომ უკვე გრძნობთ, რომ ეს ყველაფერი გიფუჭებთ, საქმეს გიფუჭებთ. ნახოთ, აბა შემდეგ გავაგრძელოთ. მესამე ვარიანტი. სხვათა შორის ეს ძალიან გავს პირველ ვარიანტს.
პირველ ვარიანტს, სადაც ჩანდა აი ეს ქალბატონი. მესამე ვარიანტი. Verapers vergachteba veravin, tkventan dazerilia ukve, ai es bednierebis programma. Amovida es, ertguli megobari, amovida daojacheba, da amovida social, esa sazogadoba, bevri bevri khalki, tkven sirguli. Romlebits tkvenze isaubreben, tkvens bednierebaze nakhet. Ეს არის თქვენი დაოჯახების კარტი, ბედნიერების კარტი. Და ვნახოთ ახლა მესამე ვარიანტში რა კარი გაიხსნება, უფრო რომ დავაზუსტოთ. მესამე ვარიანტი, რა კარი გაიხსნება. Მესამე ვარიანტში გენაცვალი უკვე სიძე გამოჩნდა, სიძე. მონეტების მეფე. 10-იანის მონეტები ამამავთან უკვე დაკავშირებული. ფუძე, სახლი, ბედნიერება, საუბარი ამ თემაზე, თქვენი შეხვედრა, თქვენი საუბარი, თქვენი დიალოგი. ბედნიერი სუფრა უკვე ოჯახურ სფეროში. 78 კარის დასტამაც დაადასტურა, რომ მესამე ვარიანტი არის დაკავშირებული დიდ ბედნიერებასთან. აქ უფრო ეს ეხება დაოჯახებას. აი პირველ და მეორე ვარიანტში ორივე იყო დაოჯახებას და კარიერაც. პირველ ვარიანტში იყო მარტო ურთიერთობის თემა, და მე მგონი იქ დაოჯახება არ იყო. Да, агрето გამაფრთხილებელიც იყო პირველ ვარიანტში, რომ ცუდი ინფორმაციები იქნებოდა ქალბატონის მხრიდან და იგივე ცუდი ინფორმაციები სხვადასხვა მესამე ვარიანტში ჩანს გამოჩნდა, მაგრამ კეთილინება იმარჯვებს და ჩანხართ თქვენ ძალიან დიდ ბედნიერებაში. თქვენს გვერდით ჩანს ეს პიროვნება. მე მგონი თქვენ უკვე იცით ჩემი მოსაზრება ამ პიროვნებაზე, ამ მამაკაცზე, რომ ეს არის ჩემი ფავორიტი. მონეტების მეფეა. შესანიშნავი მეოჯახე, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама თავისი შვილებისთვის და მშობლებისთვის შესანიშნავი შვილი. მოკლედ ამ ადამიანს არ ეშლება მოქცევა არც მშობლებთან, არც ცოლთან, არც შვილებთან. აი ესეთი კაცია. ყველაფერი, რასაც შოულობს, ფინანსებს ყველაფერი უნდა თავისი ოჯახისთვის. ხო ხვდებით, აი ასეთი როიტყვენ ოჯახის კაცი, ოჯახის მოჭუჭი. აი ჩემო კარგებო, შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს, როგორც პროგრამა შეინახოთ თქვენთვის, რომ იმუშაოს აი ამან, აი ამ ბედნიერების შემოსვლაში. უფრო ადვილად და უფრო გამარტივებულად, რომ დადგეს თქვენ ცხოვრებაში აი ეს ბედნიერება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემს არხზე. ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ყველას დიდი მადლობა და ვინც ეხლა იწერთ, თქვენც ყველას დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციო, რომ დღეში რამდენჯერმე გესაუბროთ და მქონდეს ამისი ხალისი. თქვენი თითოეული ლაიკი უმნიშვნელოვანესია ტაროსთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება. და თქვენი თითოეული ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ტაროს არხის წარმატებისთვის და წინსვლისთვის. რამდენადაც YouTube-ის ადმინისტრაცია ამოწმებს თითოეულ ვიდეოს ლაიკების რაოდენობით. დიდი მადლობა ყველას. მადლობა ყველას. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. ვიმეორებ 599 577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ჩავუსხდეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში.
ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ, ვესაუბროთ ტაროს, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, დაწყნარებული, დამშვიდებული და შეიარაღებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.